Традициант пилишим цирехни чамовида, маграм дасвенеби сашолеба арцак миеца. Патара бичи даме каргас тунца сеули вариация, шота каландадзе пирулот бериконши моисмин. Ахал идия столет машин даибада. Ძალიან მომწონს თუნცა სიმღერა და ვიცოდი რომ დუდუკებს მოუხდებოდა მისი ხმა და რო უთხარი მოსკოვში მოსკოვიდან დამირეკა და მე უთხარი რომ შე რო ჩამოყო აუცილებლად ამას ჩაწერ დაფიქრდა რაღაც ჩამოვიდა მე და მართლაც ჩაწერა პირველი კლიპი ნუცა შანშიაშვილისთვის შოთა კალანდაძემ 3 წლის წინ გადაიღო ასე რომ დღეისათვის ხელოვანება ერთმანეთის შესაძლებლობები ძალიან კარგად იციან ფინჩი დღეს დროებით მოსკოვში არის ცნობილი და კაქტოკაციოს არის ძალიან ჩემი ახლო მეგობრები ამიტომ მე პრინციპში შეიძლება იმას სამუშაოზე აქვს გამომსვლა რაღაცის გაკეთება ვიდრე თბილისში და საქართველოში მაგრამ ეს მიზეზი არ არის აბსოლუტურად როცა არის გამორჩეული შავი მასალის გადაღება სულ რამდენიმე დღეში მოხერხდა ძველი თბილისის ხედები მედუდუკეები ტრადიციული ქართული ტიპაჟები და ფიროსმანის მარგარიტა ვინაიდან პატარა ბიჭი დამეკარგა ძველი ქალაქური სიმღერა კლიპის სიუჟეტმაც შესაძლებელი დატვირთვა მიიღო ლიფში მე მინდა რომ გამოჩნდეს თბილისის არაჩვეულებრივი ინდივიდუალური თბილისი არის ესეთი ქალაქი რომელიც არავის არ გავს არც ერთ ქალაქს არ გავს აი ამას გავუსვი ხაზე ხალხს ესეთ კავკასიურ ტიპაჟებს სასურველი ტიპაჟების ზემნაზე რეჟისორს ბევრი დრო ნამდვილად არ დაუკარგავს ამ გოგონებს კი რომლებიც ნუცა შანშიაშვილს გვერდს უმშვენებენ სააგენტო ნატალიაში მიაგა როგორც ვიცის რაღაც მოწავს ჩემი სახე და თვლის რომ რაღაცა ტიპაჟი ვარ ასე ვთქვათ და ჩათვალა რომ ნუცას კლიპს მოუხდები ეგეთ ის ქონდა რა მოფიქრება ძალიან საინტერესოა ბაიათია და ისეთია რაღაც უცხოთ პორტრეტ პორტრეტებია, ხო? რაღაც პორტრეტები ესეთი, ხო, ფრესკები. უნდა მომესმინა მუსიკისთვის ის მეკრძნო, ხოთაშორის ძალიან საინტერესო კაი ვარიანტი გამოუვიდა ნუცას. ძალიან მისი ხმა მოუხდა ძალიან ამ ბაიათს და მე ძალიან აღფრთოვანებული დავჭი მომეწონა ძალიან ეს მუსიკა. საქართველოში ჩამოსულ მომღერალ შოთა კალანდაძემ კიდევ ერთი ახალი პროექტი შესთავაზა. ნუცა შანშიაშვილმა აკორდეონი მოიმარჯვა და თავისი სიმღერა სახელწოდებით ნარკომანი. ნარკომანი ამ სცენის წინააღმდეგ საბრძოლოდ მიმართა. ეს შემთხვევით მოხდა კრისტი დამპატიჟა ჩვენება იყო მაიმ პოლიციელების ტანსაცმლის და იქ გურამდონაძეს რო დავინახე, მანამდე ვიღაც მითხრა რომ აი რაღაც საქველმოქმედო ანტინარკომ კულმე მას აკეთებენ და გამახსენდა რომ ნუცას ქონდა არაჩვეულებრივი სიმღერა ნარკოტიკებზე. გადაღებები დასრულებულია, თუმცა შავ მასალას დამონტაჟება სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ პატარა ბიჭი დამეკარგას ნუცასეული ვერსია, თავდაპირველად მხოლოდ რუსული და ამერიკული ტელესიურცეებისთვის იქნებოდა, ეს კლიპი ქართულ მუსიკალურ არხებზე ციტრიალებს. თავად ნუცა შანშიაშვილი საკონცერტო ტურნესთვის ემზადება, ასე რომ შოთა კალანდაძის ახალ კლიპს უახლოეს მომავალში საზღვარგარეთაც იხილავს.